Voga sa mnom vidgola shemo megobrebo video lessonze mi var mishu dres me minda shevasrulo chemi ertert subscriberish tkhovna da gastarlot uakhlesi bandikamis chatsera anu es bandikami ikneba avtomaturat gaaktivirebuli radganats mas moqvebodes ikneba chemo megobrebo gasaaktivirebeli kodi tviton programashivi anu installshive pirlad rikhshi gadavidet saidze sakhaltadebit torrent windows net ami shendgom sadzeebo sistemash chavtsarot bandikami და როგორც ხედავთ, ამოვაგდო უახლოესი ვერსია, ეს არის 333 1209. დავაჭიროთ მას. და შემდგომში ჩამოვიდეთ, ასე ვთქვათ, საიტის ქვედა მხარეს და დავაჭიროთ Skatchat Server-ა ნაპრამუიუ. ანუ სერვერიდან პირდაპირ გადმოწერა ჩემო მეგობრებო. შემდგომში გავხსნათ, ასე ვთქვათ, Torrent საინსტალაციო ფაილი. Პირდაპირ დავდებ, ასე ვთქვათ, მე ვიდეოს აღწერაში ამ ბანდიკამის ლინკს ჩემო მეგობრებო, თქვენ რომ არიწვალოთ ზედმეტად და შეგეძლებათ სრულიად თავისუფლად, ასე ვთქვათ, გადმოწეროთ ამ ბანდიკამს. გააჩნია ძალიან კარგი ფუნქცია ის, რომ აქტივატორი, რომელიც მას ჭირდება იმისათვის, რომ გახდეს სრული და ლიცენზირებული, მოყვება ისე, რომ ის ჩაკერილია ინსტალში და ავტომატურად ჩაწერისას ყენდება ისე, რომ ასე ვთქვათ, არ გვიქნის ზედმეტ პრობლემას და ცალკე არ გვიწევს ბანდიკამის გააქტიურება. რაც კიდევ უფრო დიდ პლუსს, ასე ვთქვათ, გვაძლევს ჩვენ ჩვეულებრივ მომხმარებლებს. ესეც ასე ჩემო მეგობრებო, როგორც ხედავთ, ბანდიკამი გადმოწერილია. ჩავრთოთ მისი საინსტალაციო. აი როგორც გითხარით, აი ამ ბანდიკამ V333-1209-ში არის ჩაკერებული ავტომატური გამააქტიურებელი. დავაჭიროთ მას, შემდეგ დავაჭიროთ runs. ჩაერთვება ესეთი, ასე ვთქვათ, არქივატორი, ავირჩიოთ სასრული ენა, არის უამრავი ენა ჩემო მეგობრებო. ხარდაჭერით, მე ძირითად შემთხვევაში ვირჩევ ინგლისურს. შემდეგ დავაწერთ OK-ს. აქ ასე ვთქვათ, install as home and default search engine Hairu, გათიშეთ ჩემო მეგობრებო, რადგანაც საძიებო სისტემათ ყველა ბრაუზერზე ავტომატურად დაგიყენებთ Hairu-ს, რომელიც ძალიან მომაბეზრებელია და ვირუსებით არის სავსე. ამის შემდგომ დავაჭიროთ next, დავაჭიროთ ისევ next. აქ არ ვცვლით არაფერს, ნუ თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ, მაგრამ მე ამ მომენტში არაფერს არ ვცვლი და ვაწვევით install ჩემო მეგობრებო. როგორც ხედავთ, ასე ვთქვათ, ინსტალირების პროცესმა გაჭედა, თუმცა არ ვფიქრობ, რომ აქ არის რაღაც პრობლემა. ამ მომენტში, ასე ვთქვათ, ბანდიკამი აქტიურდება ჩემო მეგობრებო. დავაჭიროთ უბრალოდ yes. და რამდენიმე წამში ჩაერთვება ჩვენი ბანდიკამი და ნახავთ, რომ სრულიად გააქტიურებულია. როგორც ხედავთ, ბანდიკამი გააქტიურებულია და შეგიძლიათ სრულიად თავისუფლად გამოიყენოთ თქვენთვის სასურველი მიზნებისთვის. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო ყურადღებისათვის. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ზე.